მოგესალმები. გამარჯობა. ხელიჩა როგორ შეიძლება WhatsApp-ს ხელიერთია მოვარტო. მოგძანდი უკან. WhatsApp დოგონიძე, გალუბელი და ეკლესიის ისტორიის კვლევარი. მოდი შედეჯიქი აქ, მეძებდი იქ. აი აქ. აი ასე. პირველი კითხვა თან ბანალოვთან ტრადიციული როგორ ხარ? რა ვიცი, ამ ცოტა სურიალისტური დრო არის. არ ველოდით ესეთ რამეს, მაგრამ ამ დროის გათვალისწინებით კარგი. როცა მე ვიფიქრე, ჩამეწერი შენ, პირველი დღე მომივიდა რომ შენს რომელიმე ობიექტზე დიდი მადლობა, ჩაი შენის თანაკაც კი ღვინო უნდა დაალევინო და სუფრა გავუშალო, მაგრამ ჩვენ ჩაისვა და ღვინოზე მერე. შაქრიც ამ თუ შაქრო ჩაის. უშაქრო, უშაქრო. შაქარი არ გვინდა, ჩვენ ჯამრთელად ესე ევენდები ზაზანოვოს ყოველთვის ხარისხიანი აქვს, მაგრამ უშაქროს გურჩევნია, მაგრამ გემრიელი ჩაი იქნება. და მე პირველი იდეა რაც მომივიდა შენს წინვალე ობიექტი რესტორანში სხვაგან სადაც არერთხელ ყოფილვარ და ახლოვანებს წუნდა ყოველთვის ჩამეწერა, მაგრამ სამწუხაროდ შენი პასუხი იყო რომ მომიწე დახურვა ისევე როგორც ბევრ სხვას და მიზეზი ერთი მხრივ მეწინა, მაგრამ მეორე ხო გამიხარდა, იმიტომ რომ შენი რესტორანი და იმ ობიექტების მომხრეობის უმეტესობა იყო დიპლომატიური კორპუსი, უცხოელები, იმიტომ რომ შენი სერვისი იყო წინვალე და მე როცა იქ შენ რესტორანში მოდიოდი ხომ რაც მაუგნებდა და מחარებდა ეს იყო გარდა უბრალოდ კარგი კერძების და მომსახურებების სიყო რაღაცა მე მეგონა რომ ვიყავ სტუმრა ჩემთან სახლში იმ გარემოთი იმ ვინით იმ სიმღერებით აი ამ ყველაფრის გარეშე არ გიჭირს ყოფნა მიჭირს ძალიან იმიტომ რომ გარდა ბევრი პროფესიისა მასპინძლობა ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლის პროფესია რაც ვიზავთ არის ჟამი მასპინძლობისა ჟამი შენებისა ეხლა მოვიცალეთ ჟამი კორონას უფრო ოჯახისთვის მოვიცალეთ ჩვენი მშობლიური სოფლისთვის იქ აღვადგინეთ ძველი სახლი. და როგორია გააკეთე სახლი, აპირობა შეუსრულებ ბავშვებს გიწარე? ხო, ესე იგი ხეზე სახლი. ესე იგი ბავშვებიდან მე მინდა კი, მქონდა პირობა და უფროს შვილებს ვერ შეუსრულებ და უმცროსებს ახლა შევაძო. ძალიან ბედნიერი და ამაყივა. ვარდო, რამდენი შვილი ყავს? ხუთი მყავს. ხუთი. ძალიან კარგი. შენ რა ჩემი ბევრი პროფესიისაო თქვი რა? ვიცის ჩვენი ტელევიზიის მაყურებელმა ყოველ შემთხვევაში თუ დარწმუნებული ვარ საზოგადოების დიდ მონაწილმა შენი ერთ-ერთი გარდა იმისა რომ გაუგველი ხარ ერთ-ერთი მართულება არის ეკლესიის ისტორიის კვლევა და შენ გაქვს უნიკალური მასალა ფოტო მასალა ჩვენი დიდი წმინდანების მოღვაწეების და ასე შემდეგ თავის დროზე გარდა გალობლებისა გარდა სხვა შენი პროფესიებისა ქართული სამართლის შემდეგ რამ გააჩინა ეს სურვილი შენ აი ამ კუთხით დაინტერესებულიყავ ეკლესიის კვლევარი გამხდარიყო ზოგადად ისტორია ყოველთვის მიყვარდა და მიყვარდა ახალი ისტორია, აი არა რაღაც საუკუნეების მიღმა, არამედ ის რომ აი შენ წინ რა იყო უშუალოდ. ეხლა ეს დაიწყო რა თქმა უნდა რაჭიდან, ჩემი მშობლიური სოფლიდან, ეს მოხუცების ისტორიები, ძველი ფოტოები და შემდგომ უკვე როცა მომიწია უცხოეთში სწავლა, გამძაფრდა ასე ნოსტალგიასთან ერთად, გარკვეულად ასაკიც ეხლა ისეთი მქონდა შემეცნებითი და როდესაც ტაძარში დავიწყე იქ სიარული, ბევრი რამ კითხვის ნიშანი მქონდა. და მაშინ სამწუხაროდ ეს 90-იან წლებში ხდება, არ იყო ეს ინფორმაცია დღეს რომ დღეს უფრო გამრავლდა უცხო ენაზე საქართველოს ინტერნეტ სივრცეში. და მომიწია ძალიან ბევრი შეკითხვის დასმა. და იმის გამო რომ ბავშვობიდან მიყვარდა ფოტოსურათები, მინდოდა რომ ეს ისტორია გაცოცხლებულიყო და ეს კონტექსტი დამენახა როგორ იქნებოდა. და აი ეს ყველაფერი გადაება აქ ინზულად, ესე იგი გალობამ გალობის ისტორიაზე, გალობის ისტორიიდან სასულიერო პირებზე, სასულიერო პირებზე ახალ მოწამეებზე და ასე შემდეგ. ეხლა ყველაფერი ესე ცოტა ძალზედ მრავალფეროვანი ჩანს, მაგრამ ფაქტიურად ჩემთვის რაღაც ერთი ეპოქაა და აი როცა ეხებოდი ამ ყველაფერს და მე ალბათ ეს ისე ხდება, რომ რაღაცას უფრო მეციგებ, უფრო მეტი შეიძლება იქნება, მეტი შეიძლება გონია რაღაცას მეხდე და მოკლედ ხვდები რომ დაუსრულებელი თან ესეც საქეს როცა ეხება ქართულ ეკლესიას და იმ წმინდანებს და იმ გალობლებს და ჩვენს მოწამეებს და ნუ საბედნიეროდ ყავს უამრავი ხო ახალგაზრდა ადამიანი რომელიც დაკიტო რაღაც კითხვები და ჩაეძი ამას რა შეგეძნება როცა ხვდები რა ისტორიის რა წინაპრების თავმოვალს რა განცდა ეს და რა პასუხისმგებლობა? პირველი განცდა რა თქმა უნდა ეს არის სიხარულის, მაგრამ შემდგომი არის წენის, რომ ეს არიცის ბევრმა. როდესაც საეკლესიო გალობის ისტორიით დავინტერესდი მე, თითოეულ ადამიანმა, ანჩისხატის გუნდმა, რამოდენიმე სასულიერო პირმა თუ იცოდა,
რომ საერთოდ არსებობდა რაზდენ ხუნდაძე, თემე კერესელიძე, ფილიმონ ქორიძე, არბელაშვილი. ესე იგი, აი ეს ინფორმაცია უფრო იყო ძალზე ზედაპირული და აი შემდგომ უკვე არა მარტო მე, ბევრი ადამიანი იყო ჩართული როგორც მეცნიერები, ისე ჩემი კოლეგები და აიკინძა ეს, აი ესე იგი, პატარა მარცვალ ესე აიკინძა და ეს ამერი ამოზაიკა მოგცა ძალზე დიდი შთამბეჭდავის სურათი. მოღვაწეობისა, თავდადებისა, სამშობლო სიყვარულისა, მოწამეობისა და ბუნებრივი ახლა ყველა ამ აღმოჩენას ახლავს ძალზე დიდი სიხარულით, სიამაყეც და ამავე დროს პასუხისმგებლობაც. ხო. ანუ რა იყო? რა გადმოგვეცა ეს მემკვიდრეობა და დღეს რა გვაქვს? აჰა. აი ეს ჩვენ რას უტოვებს თანამოვლობას? ხო, რა თქმა უნდა. რა დაი ბევრი რამ დაიკარგა, უნდა ითქვას რომ გულდასაწყვეტია ახლა ბუნებრივი ანგრევას ამას აი ამ განადგურებას ბევრი რამ დანაკარგიაც, მაგრამ თვითონ ის რაც დარჩა, ესეც აი რომ ანადგურეს, წვეს, მაგრამ ვერ ამოშანთეს. აი ესეც კი იმდენად შთამბეჭდავია, წარმოიდგინეთ, ათასობით საგალობელია, 10,000-ობით ფოტოებია, უამრავი ხელნაწერი შემორჩენილი, როგორც პირადი ხასიათის მიმოწერები, ასევე ნაშრომები, სხვადასხვა სამეცნიერო თუ პოპულარული. ეხლა ამას ბუნებრივია გამომზეურებაც უნდა, ამას უნდა ისეთნაირად წარდგენა, რომ თანამედროვე საზოგადოება მიაქციოს ამას ყურადღება. ყოველ შემთხვევაში მე ავირჩიე ის სფერო, რომელიც არის ძალზე თვალსაჩინო, ანუ ფოტოსურათი, ეხლა რაც არ უნდა ლამაზად და ხატოვნად დაახასიათო გაბრიელ ეპისკოპოსი და მისი სახე, ან ალექსანდრე ოქროპირიძე, ან თუნდაც ექვთიმე კერესელიძე, ფოტოს რომ ნახავ, ის თვითონ ის გაუმეტყველება, მისი თვალები. მე არ მავიწყდა გაბრიელ ეპისკოპოსის ცნობილი ფოტო და მისი დაღლილი თვალები, რაღაც აი დაღლილი თვალები. ხო, რაღაცნაირად ჩვენ გვაქვს საშუალება, ფოტოგრაფია საოცარი გამოგონება, მან მოგცა საშუალება, რომ თითქოს დროში ვიმოგზაუროთ. და აი ამ ხიბლის ხეშ ვარ მე. ბევრი ამბობდა რომ მოიბეზრებო, მაგრამ არ მომბეზდა. პირიქით, რას დრო გადის, მით უფრო მიმძაფრდება ეს სიყვარული. აი მე კითხო უნდა დამისო და კარგია, შენ მომეც ახლა საშუალება, რომ კარგად გადავიდე თემატური. შენ გარდა ამის ერთ-ერთი პროფესია ვთქვი მე ეს. შენ გაქვს უფრო სხვა საქმიანობა, სადაც იგივე ფინანსური მოგება გაქვს და იგივე სხვა ინვესტორები იყო საქართველოს ასე შემდეგ. მაგრამ შენ ხარ მაგალითი ჩემთვის იმისა, რომ ახალგაზრდა ადამიანი, რომელსაც აქვს თავის საქმე, რომელსაც დიდი პროჭირდება ფინანსური, გონებრივი, ადამიანური რესურსი, მაგრამ პარალელურად ამისა შენ ამას არ ეშვები. სადაც აქ არანაირი ფინანსური მოგება შენ არ გაქვს ამ სექტორში. შენ ეს ქსიამოვნებს. ეს რა მომენტი, ეს არის ერთგვარი სიამოვნება, ერთგვარი იმის გააზრება, რომ მე იმის თავმავალი ვარ და მე ვალდებული ვარ, ამიტომ ამ კაცს მეცნა რამე, აი როგორ ხდება ეს? პირველ რიგში ახალგაზრდა რომ მიწოდე ამაზე ჩემშვილებს ეგიმებათ ხომ? ახალგაზრდა ხარ, შენი შვილებისთვის мама ხარ, მაგრამ ახალგაზრდა და მაგრამ არ დაიწყე, როდის დაიწყე, შენ ეს არ დაგიწყე ახლა. შენ პირველ სტუდენტი ვიყავი მე რო ეს გონდა. რა თქმა უნდა, მე იმ კონტექსში განვიხილავ ახლა. კი, კი. ესე იგი მე მინდა ვთქვა რომ მაინც ძალზე ბედნიერი ადამიანი ვარ. უახლოესმა ხალხმა, ჩემმა ოჯახმა, ჩემმა მშობლებმა ყველანაირად შემიწყვეს ხელი, რომ ეკეთებინა ის, რაც მე მიყვარდა. ანუ აი ეს გარკვეული ყოფითი პრობლემები, რითაც აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი თაობის არის, ასე ვთქვათ, ჩართული და ხშირად უწევს ისეთი საქმის კეთება, რომელიც მას შემოსავალს მოუტანს, სარჩოს მოუტანს და ძალზე ბევრი რამ, რაც მას უნდა გააკეთოს, ვერ აკეთებს. ხო. მე ამ შემთხვევაში მადლიერი ვარ ჩემი მშობლების უპირველესად უფლისა, რომ წლები გავატარე აი სრულიად უზრუნველად სიხარულში. ვერ ვიგებდი როდის მუშაობდი, როდის ვისვენებდი, იმიტომ რომ ეს იმდენად სასიხარულო პროცესი იყო. და მუდმივი აი წინსვლა და სწავლა. აი ყოველმა საქართველოს კუთხემ, გვარმა, აი თითქმის ძალზე არ დარჩენილა კუთხე კუნჯული, სადაც გარკვეული აი რაღაცნაირ ციყარულის ძაფი არ გამომიყოს. რა თქმა უნდა, ეს იყო როგორც სასულიერო პირების თავმავლების, ასევე მოღვაწეების სხვადასხვა მიზეზი, რა გამოლევს საქართველოში ღირსეულ ადამიანებს. ჩემთვის ეს იყო დიდი ბედნიერება და მეც გამიმართლა, რომ თვითონ ის საქმეც, რომელიც თითქოს კომერციული ხასიათი მიიღეთ, ხო, რომ ესეც ისევ სიყვარულთან ყოფილიყო დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ეხლა ესეთ ფუფუნებისას დიდ სარჩოს და ფულს ვერ იშოვი, მინდა გითხრათ, მაგრამ ისიც კი მიზნად დავისახეთ, რომ ისიც კი რომ ამას ცირედი შემოედანა და ჩვენ დაგვესაქმებინა ისეთი ადამიანები, რომელთაც ეს საქმე უყვართ და უხარიათ ამის კეთება, ეს იყო დიდი სიხარული. ეს შეეხება ჩემი ერთ-ერთი სასიხარულო პროექტი, ეს არის სამოსელი პირველი,
რომელიც ბატონმა ლევონ ვასაძემ დააფინანსა და პოპულარული გახადა თქვენ ქვეყანაში ქართული სამეფოს სტარები. ის ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, როდესაც ხვდები ახალგაზრდებს, ხვდები და მათაც კი აი ესეთი სიხარულია, სიხარულს გამოხატავენ, აი ეს ახთოვანებას ვერ მალავენ და ეხლა რა თქმა უნდა ვერ მივაწერ ჩემ თავს ამას, მაგრამ ო დიდი ჯგუფი მუშაობს და დღემდე მუშაობს. უბრალოდ მივიტყვი რომ 10 წელი უსრულდება სამოსელ პირველს და აი 10 წელი ეს იყო ძალზე დიდი სიხარული და შრომა. რა თქმა უნდა, ყველაფერი ესე ვერ განხორციელდება. ჯერ კიდევ ეს იმხელა თემა, იმხელა მემკვიდრეობა, რომ ამას ალბათ წლები და ნიჭიერი ადამიანების თაობები დაჭირდება, რომ ეს სათანადოდ გაიცნოს მსოფლიო. კი ბატონო, უარსობ ისევ დაუბრუნდა შენს იმ სამკვირვარო საქმიანობას. აი როცა ეხები შენ მათ ცხოვრებას, მათ იმ ღვაწლს, ბუნებრივია ახლა ესე წარმოდგენა რთულია, მაგრამ გარკვეულწილად გეკნება ალბათ, ხო, შეგესწრება. შენი შეფასებით, აი ეს რა იყო? ეს იყო მათგან ის რომ სასულიერო პირი იყო და შეიძლება ევალებოდა და ამას აკეთებდა, იმიტომ ევალებოდა, თუ ისინი პირდაპირ მიდიოდნენ მოწამეობრი გზაზე, იმიტომ რომ გავხსენოთ რა დროა, გავხსენოთ რა დევნა შეარიან, გავხსენოთ რა ხდება, გავხსენოთ ის სიმშილი. ანუ შენი შეფასებით ეს იყო რომ მათი წოდება ამის გამო ისინი გაიდევნებოდნენ, ამის გამო შეიძლება არავისთან შეეგო, მაგრამ ისინი თავს წირავდნენ ამისთვის. იყო ესე, ან ამას როცა ეხები, ეს საფასტელება ხდება? თქვენ იცით რომ ეხლა ჩვენც უკვე აღარა ვართ პატარები და ცხოვრების გზაზე არის საჯვარედინები, არჩევნის წინაშე დგები, რომ გარკვეულწილად უნდა თქვა გარკვეულ კომფორტზე უარი შეიძლება, რასაც ცხოვრება გაძლევს და რაღაცის გამო, პრინციპის გამო ეს დათმო. რა თქმა უნდა, ეს რთული ნაბიჯია გადასადმელი, რაც არ უნდა ყოველთვის გამონახავს ადამიანი კომპრომისს, თავს გაიმართლებს. აი ხლა რა ხდებოდა, რა თქმა უნდა, ირ რატომ მიზიდავს ამ ხალხის ცხოვრება და რატომ მაიმედებს, რომ ამ ხალხს ჰქონდათ არჩევანი? ყეთრად გამოხატული, ესე იგი შეეძლოთ, რომ აი რამე კი არა, სულ პატარა დათმობაზე წასულიყვნენ და მათ არათუ სიცოცხლეს, არამედ კომფორტში იქნებოდნენ. მაგრამ არ გააკეთეს, იმიტომ როგორ ჩანს ვერ შეძლეს, რომ წასულიყვნენ თავისი რწმენის წინააღმდეგ. ზოგზოგი ერთებმა შეძლეს სამწუხაროდ. ეხლა არიფიქროთ, მე არ მიყვარს მიკერძოებული ისტორია და რა თქმა უნდა, მე რა თქმა უნდა გმირებს ვეძებ და მათგან ვეძებ მაგალითს, თორემ მათ პარალელურად ჩანს გარკვეული დაცემებიც, სინანული. ეს გარდაუვალია, ეს ბუნებრივია. ეს გარდაუვალია. ერთადერთი მე ვიტყვი, რომ არის, აი ახლა ჩვენ ხო ვიცით წმინდანთა ცხოვრებიდან, რომ არის მოწამეები, რომელთაც დაინახეს რომელიმე მოწამის თავდადება და მაშინვე მასთან ერთად აღიარეს. ანუ ეს უეცრად მოხდა და თავი შეჭედა. არის მოწამეები, რომლებიც წლების მანძილზე აწა, მაგალითად ლუარსაბ მეფე. აჰა, რატომ იყავს ის სახელსაც სიამაყით ვატარებ? წლების მანძილზე იყო ციხეში, წლების მანძილზე მასთან შედიოდნენ სხვადასხვა ჯულის მასწავლებლები, ხოჯები და ამცოდნები და ესე იგი აი სულიერ ასულიერი სიმტკიცე უნდა კონდეს მეფეს, რომელიც ასე თუ ისე ხარ პატივში გაზდილი, ხო, ეხლა უფლისწული და ამ დროს შენ წლების მანძილზე 7 წელი მახსოვს მისი ცხოვრებიდან და ბოლოს ესე იგი არათუ ლუარსაბი დაიღალა, არამედ შაჰი დაიღალა. ამდენი გადმობირებისთვის. ამიტომ მობეზდა რა, მიხვდა რომ ეს არაფერი არ გამოვიდოდა. წარმო, ანუ ყველას აქვს თავისი ჯვარი ამ ცხოვრებაში, ყველას აქვს თავი. ალბათ ვისაც მეტი ძალა აქვს, მეტი ის ამ, არ ვიცი ახლა მე საფრთხო განგებას ვერ გეტყვით. ერთადერთი ჩემი მიზანი არის რომ რაც შეიძლება მიუკერძოებლად, რაც შეიძლება ობიექტურად, არ მინდა რომ ძალიან აი მითებით და იმით იყოს გარემოცული, მე მინდა რომ ადამიანი რომ წაიკითხავს ამ ცხოვრებას, დაინახოს ამ ადამიანის შინაგანი განცდაც, ბრძოლაც, შეცდომებიც, გარკვეული გადაცდომებიც, მაგრამ საბოლოო გამარჯვება ვნებაზე, თავის თავზე, ბოროტზე, სიკეთით. ეს იქნება თავდადებით, წიგნიერებით, შრომით თუ სიკეთით. აი ესეთი ჩვენი გადაცემის ბოლო წუთები იწურება და არ მინდა შენს ისე პიროვნებაზე არ გადმოვიდე. შენი პირადი დამოკიდებულება როგორია წმენასთან, ეკლესიასთან, რა დოზით, რა შეხედულობით? იმიტომ რომ ეხლა შეიძლება ვიღაც მოიჩვენოს ადამიანი, რომელიც 20 წუთი გელაპარაკება ამაზე, და როგორ შეიძლება რა, თუმცა მე ვიცნობ ადამიანებს და ეს მათი არჩევანია, გალობელია თეოლოგია, მაგრამ მარტოდ ეკლესიაში ვიცნობა. აი შენი პირადად უარსაბ ორგანიზის პიროვნების შეხედულობა რა დოზით არის ეკლესიასთან? გალობელიც ვიცი, რომელიც თუ არ გალობს, არ ეწერება წერილს და არ ეზიარება და ეს ჩემს ეკმერებს. როგორც ყველა
მეც ბუნებრივია განვიცდი მღელვარებას. ყოფილა ამაღლების დღეები, დაცემის პერიოდი. ესეა ჩვენი ცხოვრება. ძალიან ძალიან ძიმია ახლა თანამედროვე დროში. მე ბედნიერება მაქვს, რომ გალობა იმდენად დამახლოვა საქმიანობით ეკლესიასთან, აი ამ საქმემ ისტორიამ, მაგრამ ამას გარკვეული განსაცდელიც ახლავს, რომ აი ამ საქმეში რო ტრიალებ, ხო, გონია რომ ეკლესიაში ხარ. სინამდვილეში ეკლესია არის შენი პირადი დამოკიდებულება გარდა ამ საქმიანობისა. ხო, აი როგორც შენ თქვი, რომ გალობელი კი არა, სასულიერო პირიც კი მინახავს, რომელიც დაშორებულია ღმერთს და ამიტომ ამას მუდმივად ვახსენებ ჩემ თავს და ადამიანებს, რომ ძალიან ასე ვთქვათ, არ მოიტყონ თავი. მუდმივად უნდა დაუკვირდე და გაჩხრიკო შენი სულის კუნძულები. მე ახლა არ გამოდგები კარგ მაგალითად. ზოგადად აღმოჩნდა, რომ უფრო აი რაღაცნაირად უფრო მაკლია მოყაითობა და მერიდება ცოტა ამაზე ხმამაღლა საჯაროდ ლაპარაკი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მე უკმაყოფილი ვარ ზოგადად ჩემი დამოკიდებულებით და იმედი მაქვს, რომ სასიკეთო შეიძლება უკვე ასაკთან ერთად იქნებ სიმზნეც მოვიდეს. შენი შვილების ასაკი უფროსის და უმცროსის რა არის? ჩემი უფროსი გოგონა 18 შესრულდა ამ წელს და უმცროსი 9-ის არის. რადგან შენ ხუთი შვილი ხავს და თან განსხვავება არის ასაკში, ახალ თაობას მიეკუთვნება შენი უფროსი შვილი, ხო? მოდი კითხავ შენ შვილებს და ბუნებრივია კითხავ ზოგადად ახალ თაობებზე. ეგრევე შენი შვილის მაგალითია ვიყოთ ახლა. რა თქმა უნდა, ალშობელმა უნდა დააძალოს და არც არავინ იმის წენა, იმიტომ რომ ეს ამას უკვე შედეგები მოყვება ხოლმე. აი მათი დაინტერესება თუ არის კრისის მომავალი. ჩვენ ჩემეუგლესთან ინოსთან შევთანხმდით, რომ აი ყველანაირი ძალადობა, აი თუნდა შეფარული ფორმით უნდა რაღაცნაირად რო არ ყოფილიყო. ჩვენ ახლა მეც და ინოც მოყარულ ოჯახებში გავიზარდეთ, მაგრამ აი სხვადასხვა ტრადიციიდან გამომდინარე, იქიდან მაინც მტკივნეულად გვახსოვს რაღაცეები. ხო, ახლა ამაზე ჩვენ გულწრფელად საუბრობთ და ამან მე დაგიდაასო უკვე ეხლა მოტიფულ ასაკში ვებრძვით იმ ბავშვობის ტკივილებს და აი გვინდოდა რომ ეს არ ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი ინდივიდუალურია. ჩვენ ავირჩიეთ გზა, რომ პირადი მაგალითით, არა მხოლოდ საქმით, არამედ სიტყვით და რას თავარი უმთავრესი ფასეულობა, ესა თავისუფლება. ხო, რაც მერთმა მოხდა. რა თქმა უნდა, ეს არის უმთავრესი საფრთხო ნიჭი და მე ვისურვებდი, ჩემი ერთ-ერთი დიდი ოცნებაა, რომ აი ვიგალობო ცოლშვილთან ერთად საფურებაზე. ჯერჯერობით ესე ვთქვათ, ესე ჩამოყალიბებული გუნდი არ აქვს, მაგრამ მე ვისურვებდი, ოღონდ არ მინდა რომ ეს მოხდეს ან დაძალების ან რაიმე სხვა ფასად. რა ეს უნდა იყოს რაღაცნაირად ესეთი ბუნებრივი და აუცილებელი. მე ერთხელ შევესწარი იმ რესტორანში ვიყავი, რომელსაც შენ ასე ვთქვათ მართავდი. ფანტასტიკური შეხვედრა შემოვედი. არ ვიცი, რაღაც წეულება იყო და იყავით ოჯახის წევრები. მე უბრალოდ და ნუ იფეროდით რა. Ну, აი ჯერ თუ მეგონა შენთან უყავით სტუმრად. მაგრამ ამის ყოლებას არაფერი ჯობდა, როცა ოჯახი ერთად ძის, საოცარ საათზე საუბრობს, სიმღერა. ახლა წარმოვიდგენია რა იქნებოდა, როცა ხედავ რომ ოჯახი მივიდა წირვაზე, ესწრება და თან გავლოს. Ну, საოცრება, ალბათ ბედნიერობა. მედია მოესწრებით მალე. ძალიან დიდი მადლობა ლუარსა უსტუბრობისთვის, ძალიან ჩემი აზრით საინტერესო საუბრისთვის და მინდა გისურვო ისე როგორც შენ მაყურებელს ყველას, რომ უკეთეს სოფლიოში გვეცხოვროს. ადრე ვიძახდებათ ქვეყანაში, ახლა სოფლიოზე უნდა მდგომარეობა. ალბათ შენი საქმიანობისთვის, მე ვიცი ახლა შენ მეტყვი რომ ალბათ რა არის სამადლობელი რა შევი, მაგრამ არის, იმიტომ რომ შენ და შენერმა რამდენიმე ადამიანმა შეძლო ის, რომ სამოზე ლაპარაკობ თუ გაუბის პოპულარიზო ლაპარაკობ თუ იგივე იმ ჩვენი დიდი წინაპრების გაცნობაზე ლაპარაკობ, თქვენი წული შეიტანეთ, ვიღაცა მეტი, ვიღაცა ნაკლები, მაგრამ ასე იყო, ალბათ თავი დროზე კარგოლაშვილებით ერთი ინტერესები და თავისი წინაპრების გასაგზელებდნენ და ესეა, იმიტომ რომ ჩვენ თუ სულ გამაყეთ რა ქონდა და ჩვენ თუ არაფერს არ ვიზავთ, ну რა ამაში, ხო, მაგრამ ისთვის ხართ. ასე რომ მადლობა, პირადი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ მე ჩემ კოლეგებთან და მეგობრებთან ერთად დიდი გეგმები გვაქვს. ახლა ცოტა შეგვიშალა ხელი ამ ვირუსმა, მაგრამ ძალიან გვინდა რომ გამოვცეთ ეკლესია მონასტრების ისტორია, გვინდა გამოვცეთ ენციკლოპედიური ცნობარი, გვინდა გამოვცეთ ალბომები. აი ახლა თელავის მუზეუმთან ერთად გვაქვს ძალზე საინტერესო პროექტი მინის ნეგატივების გაციფრულება და ბიბლიოთეკასთან ერთად ივერიელიცის პროექტი. მოკლედ იმდენი საინტერესო საქმეა, რომ აი არ ყოფნის დრო და ამ დროს ესეთ ჩაკეტები ძალიან ცუდად მოხდა. წარმატებები და ჩვენი ტელევიზიაში ხარხომ სტუმრის გადაცემაში და მალე გველაპარაკოს მაგ პროექტების განხორციელებაზე და შედეგებზე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. გურუნესენ. გურუნესენ მადლობა.
ყოველი ჩემი ნაბიჯი, რა ვიცი, შეიძლება ძალიან ტრადიციულია, მაგრამ აი ყოველი ჩემი ნაბიჯი მაქვს ნაფიქრი გასაზრული.